მოგესალმებით ამებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგშიტ აი ესეთი ყოველდღიური პროგნოზები და ტაროს საჯარო გაშლები და აგრეთვე პირდაპირი ჩართვები, რომელიც პერიოდულად იმართება ხოლმე ტაროს არხზე. დღეს თქვენთვის გაიშლება ლენორმანი მოგაწვდით დღის პროგნოზს, ორშაბათის პროგნოზს. Ნახოთ აბა როგორი იქნება ორშაბათი დღე თქვენთვის. ორშაბათი დღე კვირის პირველი დღეა და ამბობენ როგორი დღეც იქნება ორშაბათი, ისე გაგრძელდება მთელი კვირაო. აბა ვნახოთ რას გთავაზობთ ლენორმანი რა პროგნოზს ინახავს თქვენთვის ორშაბათი დღისთვის. გაიშლება დარო მოდით ორ ვარიანტად გავშალოთ. Da, ჩვენ ვისაუბრებთ, ესე იგი, ყველანაირ თემაზე, ნუ ყველანაირ თემაზე რა ახლა, ძირითად თემებზე, რაც ძირითადად ადამიანს აინტერესებს. Ეს არის პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ჯანმრთელობა, ადამიანებთან ურთიერთობა, დამოკიდებულება. Da, მოდით, აი ეს სიტუაცია, ბოლო შეკითხვა იქნება, სიტუაცია, რასაც თქვენ გეგმავთ დღევანდელ დღეს, ან საერთოდ აი ამ კვირაში. Შეიძლება ისეთი ინფორმაცია მოვიდეს, რომელიც არამარტო ერთი დღისთვის იქნება, არამარტო დღევანდელი დღისთვის იქნება, არამედ მთელი კვირისთვის. Რაღაც აი ისეთი ინფორმაცია იყოს, რომელიც მარტო ერთ დღეს არ მოიცავდეს. ნახოთ აბა. Პირველი ვარიანტი. აი, ისე სიმბოლურად დაგანახებთ ორ ვარიანტს. ესე იგი, ორ ვარიანტად გაიშლება დღეს ლენორმანი. დაიმახსოვრეთ რომელიმე, ან ამოირჩიეთ, ან ერთი ვარიანტი, ან მეორე, ან პირველი, ან მეორე. ჯერ რა თქმა უნდა გავშლით პირველი ვარიანტისთვის. Მოდით მოკლედ ექსპრეს პასუხი, აი ესე ლენორმანისგან პირველი ვარიანტისთვის. როგორ ხედავს დღევანდელ დღეს? დღევანდელ დღეს როგორ ხედავს მათვის, ვინც პირველი ვარიანტი აერჩია? მოდით ვნახოთ აბა. ზოგადად პროგნოზი, დღის პროგნოზი. როგორ ხედავს ლენორმანი პირველი ვარიანტის ხალხისთვის? როგორ ხედავს? Mă gândesc că tu ești scheda, tu ești bednieri, tu ești maopeli, da, ești pozitiv urat, dat virtuli, trei kneba, pozitiv urat. Apoi, nahot, salsa de arevoli, tu ești kneba, pirati, utir, tu ești cariera, business, isakmenova, finanse, beci, amteloba, adamien, ești utir, tu ești da, situația, rumusesc, când gegnot, tres. Iveli, șekitva. Რომელიც ეხება ურთიერთობებს. Აბა ვნახოთ ჩაფიქრებული პიროვნება და თქვენი ურთიერთობა ამ პიროვნებასთან. შვენიერი, ბედნიერი. Აბა ვნახოთ კიდევ დამატებითი ინფორმაცია, ვნახოთ რას დაამტკიცოს ახლა ეს ბედნიერება. დაამტკიცოს დადასტუროს, ასე ვთქვათ. Რაღაც ახალ ამბავს იგებთ ჩემო კარგო. Ახალი ამბავი, რომელიც ძალიან გაგახარებთ. ეს ეხება პირად ურთიერთობას. Შემდეგ ვნახოთ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. სხვათაშორის ეს ახალი ამბავი იქნება ძალიან მოულოდნელი. Პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ვამბობ. Პირველი ვარიანტისთვის იშლება. Შეკითხვა მეორე, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. რაღაც ახალ ამბავს გაიგებთ. Ახალ ინფორმაციას, აი ძალიან კარგი ინფორმაცია, რომელიც ძალიან დაგეხმარებათ თქვენ, ძალიან წაგადგებათ, ძალიან ხარში დაგიდგებათ,
ai es ragatsa informatsia tsalian dagekhmarebat esitsits rogor informatsia romsats elodebodit tken elodebodit da ai rogor tsikna rogor tsikna ai dadgeba is dghe da dadga ai movida kidevats orshabati dghe rom ai tken es informatsia ai es ambavi rogor gats ai ukve movida tkenamde ochtebit rogor tsikna es sheileba igos gats თანხების აღება, ან რაღაცა მოგება, ფინანსური მოგება, ყველაფერი კარგი, რაც არის დაკავშირებული პოზიტივთან. მესამე ჯანმრთელობა, ნახოთ აბა, თქვენთვის ორშაბათი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული თქვენს ჯანმრთელობას. ნახოთ. თქვენი ჯანმრთელობა თქვენი ჯანმრთელობა. ახლა ნახეთ რა ხდება. აქ არის მართლაც რაღაცა პრობლემა ჯანმრთელობის, რომელიც საჭიროებს მიხედვას. დიახ, აი ითხოვს, კიდევ ითხოვს. Რომელიც საჭიროებს თქვენს ყურადღებას შემოკარგო ჯანმრთელობის პრობლემა, აუცილებლად უნდა მიაქციოთ ყურადღება, თუ თქვათ რაღაცა ჯანმრთელობის პრობლემა გაქვთ. Კიდევ და კიდევ ვიმეორებ, ეს არის საჯარო გაშლა და გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ყველაზე რეზონირდება. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვის სიტუაციასაც მიესადაგება ახლა ეს ინფორმაცია. შეიძლება ზოგი ისეთი ჯანმრთელი იყოს, რომ აბსურდული იყოს ეს ინფორმაცია მისთვის, ხო ესეა? Ხო და ვისაც აქვს რაღაცა პრობლემა, ხო, აუცილებლად მიხედეთ. კურნალობა რა შედეგს გამოიღებს, ნახოთ. შენიერ შედეგს გამოიღებს, მაგრამ კურნალობა არის საჭირო. აქ ესეთი ინფორმაცია არ მოვიდა გაფრთხილების სახით. ეს იყო პირველი ვარიანტისთვის ჯანმრთელობის თემა. ეხლა ბოლოს ეს იგი სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავთ დღევანდელი დღისთვის. ნახოთ აბა, როგორი იქნება, როგორ წარიმართება ეს დიალოგი, იქნება თუ რაც იქნება საქმე, თუ როგორც იქნება. აბა ნახოთ, როგორი იქნება ეს სიტუაცია, როგორ წარიმართება. ძალიან კარგად თანხმობაში იქნებით ამ სიტუაციასთან, ძალიან ჰარმონიულად. Aba modit konkretulat ikneb vipasokhos. Es mengoni upro pirad urtiertobas ekheba. Imitom rom tsqvilshi chans itsit, ai nakhet. Ai es karti zogadat daqvilebis kartia. Ori adamiani, kho? Ori adamianis urtiertobas ekheba es. Ager amokhvedit tkvens, savaraudot kalbatons. Ai interesebs es pirveli varianti da kalbatoni mihurebs, ziritadat kalbatonebi da ai pozitivuri sami arkani, romelis pozitivuri arkania da dakavshirebulia pirat urtiertobastan. Ai es situatsia. Es rats shekheboda pirvel variants. Modit ekhla vnakhot meore varianti orshabati dghistvis. Ორშაბათი დღისთვის ნახოთ აბა მეორე ვარიანტი. პირადი ურთიერთობა მეორე ვარიანტისთვის ამოვიდა ესეთი ურთიერთობა. თქვენი პარტნიორიდან იგებთ რაღაც ახალ ამბავს, მოდის თქვენკენ მოიჩქარეს რაღაც ამბავი, ძალიან ისეთი შორს მჭვრეტი, ძალიან დამაფიქრებელი და ძალიან თქვენი გამომცდელი. თქვენ რომ გამოგცდით, აი ისეთი ინფორმაცია მოდის თქვენი პარტნიორიდან. ეს პარტნიორი თქვენ გაგვირდებათ და გცდით. ეს არის მეორე ვარიანტისთვის პასუხი. Пиради ურთიერთობა ძალიან აღარ განვავრცობ, თუმცა ითხოვს ინფორმაციის გავრცელებას, მაგრამ ვინაიდან ეს არის საჯარო გაშლა და ესეთი მოკლე ფორმატის იქნება, ამიტომ ასე შევჩერდით პირად ურთიერთობაზე. ვიზაც სურს უფრო მეტი ინფორმაციის გაგება ჩემო კარგებო,
მეტი ინფორმაცია პერსონალურად გაშლა, ვისაც მოგესურვებათ, შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. Personalurat aros gashlis dros, saubari, ratkma unda, 14 tsuti ar gveqopa, ar qopnis, vinaidan shemkitkveli svals shekitkvebs, mets damatebit svals shekitkvebs da zalyan khshirat saubari gzeldeba ai es protsesi, es videos arit, ai es chveni saubari shemkitkvodan gzeldeba 1 saati, tken tsarmoidginet, eseti personalur gashlebi da konsultatsia aris pasiani. Შემდეგი შეკითხვა: კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ორშაბათი დღისთვის. ორშაბათი დღისთვის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები რა ხდება აქ? აა, თქვენ ძალიან კარგად გრძნობთ თავს, მყარად გრძნობთ თავს თქვენ საქმიანობაში, თქვენ ბიზნესში, თავდაჯერებული ხართ. Აბა, ნახოთ, ორშაბათი დღე კიდევ ნახოთ, ძალიან კარგად. მეგობრულად ხართ მოკლედ. აი, მთლიანად შესწავლილი გაქვთ თქვენი საქმე და იცით, კარგად მართავთ თქვენ საქმეს. Ეხლა ყველაზე არ რეზონირდება, რა თქმა უნდა, ეს ინფორმაცია, მაგრამ ვიზედაც რეზონირდება, ვიზედაც, ვისაც უფრო მიესადაგება ეს ინფორმაცია, მისია. Ეს არის საჯარო გაშლა, ჩემო კარგებო. Ძალიან დიდი განსხვავება პერსონალურსა და საჯარო გაშლას შორის. Პერსონალურად ერთი პერსონისთვის იშლება ტარო, ხოლო საჯარო იშლება ბევრი ადამიანისთვის, ვინც შეიძლება ნახოს ახლა ეს ვიდეო. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველი ორშაბათი დღისთვის, როცა მნახველი ნახავს მას. Ეს იქნება ერთი თვის მერე, ერთი წლის მერე, თუ როცა ნახავს, სანამ ჩვენი არხი იარსებებს. Მე ორშაბათი დღეზე ბევრი ვიდეო მაქვს ჩაწერილი. Ანუ როგორ არის, იცით, ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით. Მაგალითად, მნახველი რომ ნახავს, რომ ჩაწერს ორშაბათი დღის პროგნოზი ტაროზე, შეიძლება ეს ვიდეო ამოვარდეს, შეიძლება სხვა ორშაბათ დღეზე ვიდეო ამოვიდეს, ხო გესმით? გააჩნია იმ პიროვნებისთვის, რომელს ჩათვლის აი ეს პროგრამა, ტაროს პროგრამა თუ სამყარო, რომელ ვიდეოს ჩათვლის, რომ აი ნახველმა ნახოს, ხო გესმით? აი ესეთი ის არის, ლატარის პრინციპით მუშაობს YouTube-იც და პლუს ტაროს. Შემდეგი შეკითხვა, ესე იგი, პირად ურთიერთობაზე თქვი შევეკითხეთ, კარიერაზე შევეკითხეთ. ჯანმრთელობა ორშაბათი დღისთვის, მეორე ვარიანტისთვის იშლება ჯანმრთელობა. ძალიან კარგი ჩვენიერი, აბა ნახოთ, დაადასტუროს კიდე სხვა არკანმაც ეს კარგი გეგმიერი. აი ნახეთ, ჩვენიერი, ძალიან კარგი, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. თუ დაუშვათ ახლა თქვენ რაღაცა, გაწუხებთ, ჩვენიურად კარგად გამოჯანმრთელდებით და მშვიდობიანად და ისევ შრომისუნარიან იქნებით ძალიან მალე. Შემდეგ, სოციუმში თქვენი ურთიერთობა ადამიანების დამოკიდებულება თქვენს მიმართ და თქვენი დამოკიდებულება ადამიანების მიმართ. ადამიანებთან კარგი ურთიერთობა არის გარკვეულწილად ჩვენი წარმატების გარანტიაც. ძალიან დიდი, ძალიან მნიშვნელოვანია, იცით, ადამიანებთან კარგი ურთიერთობა, დიპლომატიური მიდგომა, მეტი პოზიტივი, მეტი სიყვარულის გამოვლენა. ჩვენ რომ გამოვავლენთ მეტ სიყვარულს ადამიანების მიმართ, ხო იგივე დაგვიბრუნდება მათი მხრიდანაც, ხო გესმით? იგივე დაბრუნდება. ეს არის სამყაროს დაუწერელი კანონი. რა ენერგიებსაც ვაგზავნით სამყაროში, ის ენერგიები გვიბრუნდება. Მოდით აბა სოციუმში თქვენი ურთიერთობა ადამიანებთან ურთიერთობა. ადამიანებთან ურთიერთობა. რატომ გიჭირთ თქვენ ადამიანებთან ურთიერთობა? ენერგიას გართმევთ ადამიანებთან ურთიერთობა, ჩემო კარგო. იცით რა არის? მოდით მოახდინეთ დაბალანსება. დაბალანსება. ალბათ პრობლემა არის ისევ თქვენში, ვინაიდან აი ესე გიძნელდებათ ადამიანებთან ურთიერთობა, იცით? გამოიმუშავეთ მეტი პოზიტივი და ყველაფერი ძალიან ადვილად მოგვარდება. გამოიმუშავეთ პოზიტივი, მეტი სიყვარულით აივსეთ. ხო გესმით?
Rache, ხება თქვენს კარიერას და ბიზნესს, თქვენი კარიერა და ბიზნესი, რომ თქვენ ერთი თქვენი საკუთარია. Თქვენ რომ გუნდურად გემუშავათ, ესეთი წარმატებული არ იქნებოდით. Და აი თქვენ გიჭირთ ადამიანებთან ურთიერთობა შემოკარგო და ამიტომ აი ეს გამოასწორეთ. Ეს გამოასწორეთ. Da, bolos, dhevandeli dhistvis tken rasac gegmavt, situatsia, dialogi, utiertoba, tu rats aris, rasac gegmavt dhevandeli dhistvis, ik sabutis ageba gindat tu, ai rats gindat, vom nakhot, rogor khedavas dhevandeli dghe, ai im situatsias, im ragatsa chapikrebul ragatsa gegmebs, gegmas, romelsats tken gegmavt dhevandeli dhistvis, nakhot aba. Როგორ ხედავს? Თქვენ მარტო იბრძვით, მარტო. Ვნახოთ. Აა, ეს დაკავშირებულია თქვენს პარტნიორთან. Თქვენს პარტნიორთან ძალიან საინტერესოა, ნახეთ. Აი. Აი, ნახეთ. Თქვენს პარტნიორთან თქვენი ურთიერთობა. Ძალიან ბედნიერი იქნება დღევანდელ დღე, ძალიან ჰარმონიული, ძალიან კარგი. Შენიურად კარგად შედობიანად შედგება დიალოგია თუ რაც არის დღევანდელ დღეს თქვენი ურთიერთობა პარტნიორთან. Ღმერთ მაქნას შემოგარგო, რომ ყველაფერი კარგად იყოს თქვენ ცხოვრებაში, როგორც პირველი ვარიანტისთვის, ასევე მეორე ვარიანტისთვის. Ასე რომ შემოგარგებო მოგეწოდათ ინფორმაცია, პროგნოზი, ორშაბათი დღის პროგნოზი, ორ ვარიანტად, პირველი ვარიანტისთვის ცალკე და მეორე ვარიანტისთვის ცალკე. Ვისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, გამოხატეთ მადლიერება, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებისთვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს სამყაროს წარმატებისთვის. Გამოხატეთ მადლიერება ქვემოთ, მოწონების ხილახზე დაწკაფებით. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 და მირეკეთ დამივესიჯეთ. Damimesijet, WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში, სადაც გაწყობთ. Სადაც გაწყობთ. Დავთქვათ დრო, საათი და ვიდეოს არით, მოხდება ჩვენი შეხვედრა. Თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ინფორმაციას აი იმ შეკითხვებზე, კონკრეტულ ინფორმაციას. Ცეროჩი მოგარგებო, გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისმფარველობას. Bedneri orșavati trei conodet, armatebis da bedneri bis muntani. Omavol șahutra.